მიიჩნევიათ, რომ თქვენი კანი დერმატოლოგთან ვიზიტის შემდეგ თითქოს ბზინავს. ეს სხვათაშორის არ არის მხოლოდ ძვირფასი შრატების და ნიღბების დამსახურება. არამედ იმ სამასაჟო ტექნიკების, რომელიც გამოიყენება თითქმის ნებისმიერი პროცედურის დროს და აღვიძებს თქვენს კანს. ხოდა, სწორედ ეს თემა არის დღის პოსტის მესამე ნაწილში ძალიან აქტუალური. ირმა უკვე გამექცა იქით ნაწილში, იმიტომ რომ ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი, ხო ირმა? წარადგენ. Стумари класс, ара чуулебриви, шорена ჩვენი ძირფასი, шорена ალიბეგაშვილი ექიმი, косметологи და ჩვენი ნანუკა მერვანი მოდელი, რომელიც ახაც კარგ პროცედურას ჩაიტარებს სამხომრო ხომრობაში, ხო? თან დაგვეხმარება და თან გაიკეთებს სახის მასაჟი. მართლა არა ჩუულებრივია. მე ერთადერთი რასაც ვიკეთებ დრო და დრო არის სახის მასაჟი და მეცაც გეტყვით, ფით მასაჟიც კიდე. ირმა, აღიარე რომ ორი დღის წინ გასწავლა ესენი უნდა ვაკეთოთ რა კარგია. კი, მანუ მასწავლა და ესენი უნდა ავიკაჩო და ცოტა ხანში ნახეთ რა გოგო ვიქნები. შორენა. ეხლა გვასწავლეთ სახის პირობებში როგორ შეგვიძლია თავი საკუთარ თავს გავუკეთოთ ეს მასაჟები და რაში გამოგვადგება. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან ლამაზები ხართ და გეტყობათ, რომ ვარჯიშობთ სახში, რაღაცებს აკეთებთ. თქვენც ძალიან კარგად გამოიყენებთ. ხო, უკეთ. ძალიან მიხარია. ბევრი. ესე იგი, ეხლა რაც ეხება ვარჯიშებს. ვარჯიშები რა თქმა უნდა ყოველდღე გასაკეთებელია, მაგრამ აუცილებელია ცოდნა თუ როგორ მიმდევრობით, ანუ რა არის მე ერე რამდენჯერ და ასე შემდეგ უნდა გაკეთეს. ამისათვის, ну, ჩვენ დღეს აქ მოვიყვანეთ მოდელი, მოვიწვიეთ, რომელიც ნანუკა უკვე მომზადებულია და დავბანეთ, იმიტომ რომ აქ სხვანაირი პირობებია. მოდი, აი საფეხურებად ჩამოვიდეთ. ესე იგი, პირველ რიგში ვიბანთ სახეს. კი, პირველ რიგში ვიბანთ სახეს. კი ბატონო. შემდეგ, რა თქმა უნდა, ვიმშრალებთ, ვისაც აქვს ცხიმიანი კანი, იმათვის ჩვეულებრივი შეიძლება თერმული წყლით, ან უბრალოდ რაღაცა პატარა საცხით გაკეთდეთ ეს მასაჟი, ვისაც აქვს მშრალი კანი და შერეული ზეთით. კი. Ну, ზეთიც ახლა რა თქმა უნდა უნდა სათანადოდ იყოს შერჩეული. აი, რა ზეთი შეიძლება? დავს არ მაგ რაღაც სპეციალური ზეთი, უბრალოდ კარგი ხარისხის ზეითუნი ზეთი. და შეიძლება? შეიძლება. მე ვთქვი შეიძლება. ყველანაირი ზეთით შეიძლება. ხო, ხმარო შეიძლება რა გიხდებოდეთ. კი. კი ბატონო. უნდა გიხდებოდეთ. აუცილებლად უნდა დავიწყოთ დეკოლტედან. რა თქმა უნდა, ვარჯიშის დროს ჩვენ ვიწყებთ ზურგით. ზურგის ვარჯიშით სპეციალურად იმისათვის, რომ ხერხემალი გახოთეს. მაგრამ როდესაც ჩვენ ვაკეთებთ მასაჟს, ვიწყებთ აუცილებლად დეკოლტეთი, ვახურებთ დეკოლტეს ზონას, მაქსიმალურად ვთილობთ, რომ სისხლის მიმოქცევა გავაძლიეროთ, ასევე მუშაობთ ლიმფაზე, კისერზე, აუცილებლად, იმიტომ რომ ლიმფური სადინარები გადის აი ამ ადგილში და ამაზე აუცილებლად უნდა გაკეთდეთ ეს აქცენტი და ასევე ნახეთ უნდა მივაქციოთ ყურადღება აი ამ კუნძს. რომელიც აი ესე ხედავთ, რომელიც არის გამოკეთებული. უკან კისრის კუნძს. კი ბატონო, რომელიც როგორც წესით, თორმასწავლე, აი ეს გახსწავლე. ძალიან ხშირად ეწებება პლატიზმას. პლატიზმა არის კისრის კუნძი. აი აქ. კი, აი ეს კუნძი. აი ესე თუ გადაწე, უფრო გამოგიჭდება. კი, და მე მარტივად მოკვეთილი ხდება. მე რა მაგრამ ვიცი? კი, ოჩა. შემდეგ ნახეთ, გადავდივართ უკვე ნიკაპზე. ნიკაპის ზონაზე, როდესაც მუშაობ, როგორი მოქმედებაც არ უნდა შეასრულოთ, აუცილებლად უნდა მოხდეს ლიმფის განდევნა, ანუ მიმართულება უნდა მისცეთ. ანუ რამბობენ, სუ ზევით არ არის სწორი, ხო? აქედან რო წავიღოთ, მე უნდა ქვეითა ჩავიტანო. მაგრამ აი ზონას რო ამუშავებთ, მაგალითად ნიკაპის ზონაზე მუშაობთ. იმუშავეთ, მე უნდა გაიყვანო. შემდეგ ავდივართ მაგალითად აი ამ ქვედა მესამედში, ხო? თუ მუშაობთ ქვედა მესამედში, ვიმუშავეთ, მე ისე უნდა გამოვიყვანოთ. ამოვედით ახლა თვალებზე. თვალების ზონა ძალიან სენსიტიურია. Ну, რა თქმა უნდა, ქვედა მესამედიც ძალიან სენსიტიურია, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აქვს გაკეთებული ცხვირტუჩი, ძაფები, ну, რა ვიცი, ფილები და ასე. მაინც სენსიტიურია, თუ სახია. მითუმეა. ვისაც არ აქვს, ну, იქ უფრო თამამი ხარ. ვისაც აქვს, უფრო სენსიტიურად უნდა იმუშაოთ, თუმცა შეიძლება ყველაფრის გაკეთება, ინექცია ნამდვილად არ არის დაბრკოლება და უბრალოდ აქ უნდა ცოდნა და სწორი მოქმედებები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თქვენც ალბათ ხედავთ, რომ აი ინსტაგრამზეც, YouTube-ზეც ხედავთ, რომ აი ეს ბუკალური ტექნიკა, რომელიც პირის ღრუში კეთდება და მასაჟის სპეციალისტები
სპეციალისტები და თვითონ ადამიანები აკეთებენ ძალიან აგრესიულად, აი ჩანს რომ რაღაცა ძალიან აგრესიულ მოქმედებებს აკეთებენ. შეიძლება ამან ავნოს, აი ზედმეტად რაღაც ავნოს და ზუსტად კი. ხო, იცი ხო, თუ ძალიან დაჩიჩქნე სახე, წავა სხვაგან კონთები არა? შეიძლება ავნოს და შეიძლება ძალიან ცუდად ავნოს. და მით უმეტეს იმათვის, ვისაც აქვს რაღაცა მაინც გაკეთებული, იმათ შეიძლება კიდე რაღაც პრობლემები შეექმნას. ადრე გაწობას არ უწყობს ხელს შორენ, აი ფილერის და უშათ რომ დაიკარგოს. ამიტომ არ ჭირდებათ ეს ვისაც გაკეთებული ცოტა ტაფში. ლიმფოდრენაჟი შეიძლება, იმიტომ რომ მასაჟის სხვადასხვა სახეობები არსებობს, არსებობს ლიმფოდრენაჟი, არსებობს კუნთის მოდუნება, არსებობს რაღაცა სწრაფი მასაჟი, როდესაც შენ შეგიძლია გააკეთო მაგალითად, აი სწრაფად მოიყვანო შენი თავი წყობში. აი აი გარი თავად კუნთები დაალაგო თავის ადგილას. ხო, აი ნახეთ, როგორ გავაკეთოთ, ვიღებ თითებს, იმიტომ რომ არ არის საჭირო რომ მაინდა მაინც ეს მასაჟორი გქონდეს და რეალურად თითები ბევრად უფრო მყარია. აი როგორ გავაკეთო, აი მას დავიღე? აი აიღეთ. ავიღეთ, წავიდა, ჩავიტანეთ მერე. რას გააკეთოთ, რამდენიმე მოქმედება და შემდეგ ძალიან კარგი ვარჯიში არის, აი ესე რომ მოათავსოთ ხელები, შეისუნთქეთ და ამოსუნთქვაზე მაქსიმალურად ცდილობთ, რომ გაიტანოთ აი ესე სითხე სახიდან. ა ესე? კი, კი, აი ნახე, ბოლომდე აი ესე კარგად მიაჭირე და შემდეგ ნელ-ნელა, ნელ-ნელა თითქოს აი ესეთი მოქმედება, აი უნდა გაიტანო სითხე სახიდან და ძალიან თვალზე მიხვედით და ვერ გავიგე უბრალოდ თვალის მასაჟი რანაირად გამოდის. თვალი ნახეთ, თვალის კუნთი არის სფინქტერ კუნთი, ანუ გვალია. ნახეთ როგორც პირის გარშემო კუნთი. და ნახეთ როგორ არის შეერთებული თვალის და პირის გარშემო კუნთები ერთმანეთთან ყრიმალის კუნთით. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ მუშაობთ თვალზე, ჩვენ აუცილებლად უნდა გავხსნათ სადინარები. ეს სადინარები არის აი აქ. არის აი ესეთი წერტილები, რომელსაც აკუპუნქტურულად, ანუ აი რაღაცა პატარა ესეთი საწოლოთით, კი, შეხება, ისეთი ოდნავ მტკივნეული შეიძლება იყოს და შემდეგ მოქმედება მიდის, ნახეთ როგორ აქედან და შემდეგ შიგნით. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პეტლიჩკას გავისწორებ. ხო, ხო, ხო. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ აი ეს მომენტი, აი როდესაც თქვენ გადადიხართ, თუნდაც რო ვარჯიშობთ. აი წამოვიდეს კანი, ნახეთ როგორ? არა, ხო? არა. აი სწორი რომელი არის გაჩვენე? არ უბრალოდ რომ დავა. აი ნახეთ, როდესაც აკეთებ რას, მაგალითად, ну, თქვათ ერთი ხელით, ნახეთ, ძალიან ნაზად გადადიხარ. ძალიან ნაზად გადადიხარ ხელით, თითით. თქვენ შეგიძლიათ აი სახლის პირობებში აი ესეთი მოქმედებები გააკეთოთ. ესეც კაია, კი. კი, ძალიან კარგია. და ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ აი ამ კუნთს, აი ეს კუნთი. აი რა უყოთ, ქვედაზე თუ ზედაზე? ნახეთ, სპაზმის დროს ხდება ესეთი რაღაცა. კუნთი პატარავდება, იმიტომ კანი უკვე ზედმეტკანად რჩება და რა თქმა უნდა ტყდება. თქვენ აუცილებლად უნდა იმოქმედოთ იმაზე, რომ აი ეს კუნთი იყოს გაშლილი. ეს ქვემოთ არ ჩამოწევს, ტოს არ გააძლიერებს, ეს ჩამოწევს. არ გააძლიერებს თუ იმუშავებთ ამ ზონაზე, ამიტომ არის საჭირო აი სამდენი ცოდნა და ეს ყველაფერი სკულპტურულად იმისათვის რომ არ მოხდეს შეცდომა. ამიტომ, როდესაც თქვენ ამუშავებთ ამ ზონას, შემდეგ გამოყავთ სითხე და აი ეს არის ისტორიკ გზა, რომელიც დაგეხმარებათ შეშფების მოხსნაში. და რეალურად თუ სწორად გავიკეთეთ ეს მასაჟები, შეუძლია რომ ჩაანაცვლოს ინექცია მაგალითად ან ეს ბოტოქსი? შეუძლია, ოღონდ იცით რა, სწორედ გაკეთება მარტო არ შველის. აქ არის მთავარი სისტემური. თუ სისტემურად, თუ თქვენ ყოველდღიურად დღეში რამდენჯერმე ამას ყველაფერს გააკეთებთ, რა თქმა უნდა შეძლებთ. იმიტომ რომ ინექცია, ну, რო ჩაწუდეთ, ჩაღრმავდეთ, ისიც არ არაჩერებს დაბრების პროცესს. ანუ არაფერი არ არაჩერებს. ანუ ძალიან სწორად ლაპარაკეს ახლა ამის წინ უსმენდი და ძალიან მომეწონა. ზუსტად ეს არის, რომ გონებით ჩვენი ყოველდღიურობით აი უმრმესი მადლობა. მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ყველაფერი. მომიყვარეს შეხვედრამდე გისურვებთ. წარმატებით, ჩვენ კი ვემშვიდობებით ჩვენს ძვირფას. მაყურებელს ხვალამდე. ხვალამდე, დაგველოდეთ ხისტორიას.